ბუქარა ქართული ოცნების ზუგდიდელ კოორდინატორზე ინეზა ქირია ამბობს, რომ ლაზის ქუჩაზე ამომრჩევლების აღწერისას ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი ზაზა ბერაია დაემუქრა და აღწერის შეწყვეტა მოსთხოვა. თავად ნაციონალურ მოძრაობაში ფაქტს უარყოფენ და ამბობენ, რომ ბერაია ქართული ოცნების კოორდინატორს საერთოდ არ იცნობს. თუმცა როგორც გაირკვა, ზაზა ბერაია და ქირია ერთ ქუჩაზე ცხოვრობენ. გამოჩნდა თვითონ ზაზა ბერაია და დამემუქრა, რომ ამ ქუჩაზეო არ ვნახო შენი ფეხი შემოდგმული. რატომ? რატომ მეთქი რომ უთხარი, მეო შტაბის უფროსი ვარო და აქაურობა მე მაბარიაო. ხან გამწვავდა ეგ სიტუაცია, მე დღეს ვთხოვე, ზაზა ბერაია არის ჩვენი უბნის კოორდინატორი ერთ-ერთი, ვთხოვე, იყო მოსული ჩემთან, მოვიკითხე იქ საკითხი და მისი სიტყვებია, რომ ეს ადამიანი საერთოდ არ იცნობს, ფიზიკურადაც კი არ, ეხლა შეიძლება ზუგდიდია და სახით იცნოს კიდეც, მაგრამ ადამიანს რომელთანაც ჩეხების წერტილი არ ქონია არასდროს.